მარტვილის მუნიციპალიტეტის სოფელ ბანძაში საფლავის გაჭრის დროს მესაფლავეებმა საგანძური იპოვეს. სამარხში ტრაპეზის ქვა, ვერცხლისა და ოქროს მონეტები, ასევე ვერცხლის სამკაულები აღმოჩნდა. ნაპოვნია რამდენიმე ოქროს ფირფიტა და წმინდანების გამოსახულებით. მესაფლავეებმა შემთხვევით ჯერ ტრაპეზის ქვას, შემდეგ უკვე საგანძურს ქოთნით, რომელშიც იყო მონეტები, როგორც ოქროს, ისე ვერცხლის და ბეჭდები ფირუზის ფლით, მერცელს მიოგენი და დავიბრუნეთ რამდენიმე. მე მინდა მადლობა გადაუხადო აქვე მე მაყვალა კეკელიას შვილებს, გრიშა და მაია ტორჩინავებს, რომლებმაც დამიბრუნეს ამ მონეტების მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც მათ ჰქონდათ, და ასევე ქალბატონს, რომელსაც მიყიდეს შემდეგ ქუთაისში, და რომელსაც ძალიან მნიშვნელოვანი მონეტები ჯერ კიდე ალბათ არ ვიცი ძიებაშია საქმე და გაირკვევა სად არის.